იმედი მაქვს, რომ დღეს ჩვენი შეხვედრა იქნება კონსტრუქციული, საქმიანი და რაც მთავარია, შედეგის მომტანი. ახლა კი ნება მიბოძეთ, სიტყვა გადავცე დღევანდელი ჩვენი დისკუსიის ორგანიზატორს, ორგანიზაცია მოქალაქეს დამფუძნებელს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს. მაშინ გარეშე შეიძლება. მოგესალმებით ყველას და დიდი მადლობა მინდა გადაგეხადოთ მობრძანებისთვის. არჩევნებამდე ორი კვირა დარჩა. ჩემი ინტერესი არჩევნებისადმი აშკარაა, მე მგონი თქვენც გაინტერესებთ, როგორი არჩევნები გვექნება და როგორ შედეგებს მივიღებთ. და ამ ფონზე იქნებ დღეს მოვახერხოთ და კარგად შევაფასოთ და სწორედ შევაფასოთ ეკონომიკური სტრატეგია, რომელსაც მთავრობა ახორციელებს თქვენთან ერთად. ამ ფორუმის დანიშნულებაც ეს გახლდათ. ერთ-ერთ სატელევიზიო გადაცემაში მე ვიხსენებ, რომ დაჟინებით მეკითხებოდა ჟურნალისტი, მაინც კიდევ რა შეიძლება ვთქვათ, მაინც კიდევ როგორ დავასაბუთოთ, რომ ეკონომიკა სწორი მიმართულებით ვითარდება და პირდაპირ მაშინ მომივიდა აზრი, რომ ძალიან რთულია მართლაც, რომ ციფრებით გადაწყვეტით შეაფასო ქვეყნის ეკონომიკური სტრატეგია როგორია და ასეთი ფორუმები მეგონა რომ ხელს შეუწყობდნენ და დღესაც ამ იმედზე ვარ და რა თქმა უნდა თქვენი აქტიურობა ამაში არის განსაზღვრელი და გადამწყვეტი. მე არჩევნებთან დაკავშირებით რეგიონებში დავდივარ, ჟურნალისტებთან შეხვედრას ვაკეთებ და ვცდილობ საზოგადოებას, ვთქვათ, ჩემებური ხედვები ვაჩვენო რა მოხდა 4 წლის განმავლობაში. გარწმუნებთ, რომ საკმაოდ მიჭირს ახსნა ხშირად, ჟურნალისტებს უჭირს გაგება, ვთქვათ, ეკონომიკის, რამე თუ ისინი არ არიან ამ სფეროს სპეციალისტები. ყველაზე მეტად ვისაც ხელი ეწიფება და ვინც ყველაზე კარგად იცის ეს და როგორც ორჯერ ორი ოთხია თქვენთვის, თქვენ ახართ ამისთვის ყველაზე კარგი შემფასებლები და თქვენ ხედავთ ყველაზე კარგად და თქვენ შეგიძლიათ შეაფასოთ ყოველგვარი დამატებითი, ვთქვათ, დახმარებით გვერდიდან. მე იმდენად მიჭირს, რომ ავუხსნა ხშირად მოსახლეობას, ძალიან მეხმარება პატრიარქის გამონათქვამი და ხშირად ვხმარობ, რომელიც წინა სიტუაციას აღწერს და იხსენებს. თქვენ ეს არ გსჭირდებათ არც ერთს. ჩემზე კარგად ბევრი, ჩემზე მეტი განათლება აქვს მიღებული, ბევრს ჩემზე მეტი განათლება აქვს მიღებული ეკონომიკაში, ძალიან კარგად იცით მაკროეკონომიკაც და ძალიან კარგად შეგიძლიათ გააკეთოთ შეფასებები. ამ მხრივ შესაძლებლობები გაქვთ, მაგრამ რამდენად ახერხებთ? მე მაქვს კითხვა, აი პირველად გისვამთ. რამდენად აქტიურობთ თქვენ? რომ ახერხებთ ანალიზის გაკეთებას, ფაქტია რომ შეგიძლიათ, მაგრამ რამდენად ვთქვათ ეხმარებით საზოგადოებას, რამდენად აქტიურები ხართ ამ მიმართულებით, რამდენად ცდილობთ რომ თქვენც განუმარტოთ და თქვენც თქვენი წვლილი მიიღოთ არჩევნებში. მე მაქვს ეს შეკითხვა. შეკითხვა არ დამისვამს არასდროს. 2012 წელს, როდესაც არჩევნები ჩატარდა, ერთი წლით ადრე 11-ში, როდესაც მოვედი და პოლიტიკაში და განცხადებები გავაკეთე, არასდროს არ მომიკითხავს განსაკუთრებით ბიზნესი და არასდროს არ დამისვამს მსგავსი შეკითხვა. რას აკეთებს ბიზნესი? რამე თუ გარკვეულ მიზეზებს მე ვთქვათ გაგებით ვეკიდებოდი და არასდროს კითხვა არ დამისვამს, მაგრამ აი დღეს მინდა ეს კითხვა დავსვა და თითოეულმა ჩაიხედეთ თქვენ თავში, ვინც აქ ახართ და ვინც აქ არ ახართ და მოისმენს ჩვენსას, რამდენად აქტიურები ხართ თქვენ დღეს, რამდენად ცდილობთ რომ განუმარტოთ თუ გინდ თანამშრომლებს და თუ გინდ უფრო ფართო საზოგადოებასაც ის გარდაქმნები, რაც მოხდა და რაც შეიცვალა ჩვენს ქვეყანაში. ან თქვენ თვლით სხვანაირად, რომ არაფერიც არ მომხდარა და დღეს გამოსვლებით ალბათ ამას აჩვენებთ და არაფერიც გასამარტი არ არის და არავითარი ზედმეტი აქტიურობაც არ სჭირდება. მე შეგახსენებთ, რომ საფრანგეთში ბურჟუაზიული რევოლუცია ვაჭრებმა მოახდინეს, ბიზნესმა მოახდინა ბურჟუაზიული რევოლუცია. ხო, სწორედ მათ, ვისაც ქონება ქონდათ და თავისუფლება მეტად სყუროდათ და პატიმოყვარულობაც მეტად გაიღვიძა მათში, ისინი იყვნენ ყველაზე აქტიურნი. ასრულებთ თქვენ დღეს ამ როლს. აი ეხლა, როდესაც არავინ აღარ გთხოვს და მეც ღმერთმა დამიფაროს. მე შეკითხვის სახით ვსვამ ამას მხოლოდ, ღმერთმა დამიფაროს, რომ რამე პრეტენზია გამაჩნდეს ნებისმიერი თქვენთაგანისადმი. ან ის ან მათდამი, ვინც აქ არ ესწრება ბიზნესის წარმომადგენლები მყავს მხედველობაში. არა, მე რა უფლება მაქვს, მაგრამ როგორც მოქალაქე მე კითხვის დასმის უფლება მაქვს და გისვამთ ამ კითხვას. აქ ყოფნასაც და სხვებსაც, ვინც ჩვენ მოგვისმენენ. საკმარისად აქტიურობთ, საკმარისია თქვენი როლი და თქვენი წვლილი, თუ ვთქვათ არაფრის მქონე მოსახლეობა, რომელიც ძალიან ბევრი გაჭირვებულია დღეს საქართველოში. და მე ვცდილობ თითებით ავუხსნა ძალიან ბევრს და ჩემი ვოიაჟების ძირითადი მიზეზიც ეს გახლავთ და მახსოვს კახეთში ყოფმა შესვენების დროს ჟურნალისტები ჩამეკითხნენ. რომ კი, მაგრამ რა გინდათ მაინც რომ დადეხართ რეგიონებში? აი რა არის? აი მოკლედ რომ ვთქვათ, რა არის აზრი თქვენი განმარტებების და თქვენი მცდელობების, რომ საზოგადოების მობილიზაცია, ვთქვათ, მიმართულება შევუცვალოთ. და ძალიან მოკლედ დავფიქრდი და ვთქვი, რომ მოთმინებისკენ მოუწოდებთ მეთქი საზოგადოებას. რატომ მოუწოდებთ მოთმინებისკენ? იმიტომ რომ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი, როგორც იყო გაჭირვებული, ისევ ისეთი გაჭირვებული დარჩა ამ 4 წლის განმავლობაში. და ძალიან უჭირს მათ შეაფასონ, ვთქვათ, მთავრობის როლი და ამ გარდაქმნების როლი. ძალიან უჭირს კაცს, რომელსაც არ ქონდა სამსახური და არ აქვს დღესაც. და ასეთები არიან ძალიან ბევრი. როგორც არ ქონდათ ნაციონალური მოძრაობის დროს სამსახური, ისევე არ გააჩინიათ დღესაც. და შემოსავალიც მნიშვნელოვნად არ გაზრდია, ან საერთოდ არ გაზრდია ძალიან ბევრს. და თუ იმასაც იმითაც გავაღრმავებთ სიტუაციას, რომ სოციალურად დაუცველი პირები არჩევნების პერიოდში ნაციონალური მოძრაობა ნახევარი მილიონით გაზარდა მაგალითად რაოდენობა ხალხის, ვისაც სოციალური დაცვა დაუნიშნა 2012 წელს. იმის შემდგომ ინდექსებით გადახედეს და ახალმა ხელისუფლებამ ეს შეამცირა, რაღაც სისტემებს იგონებენ, მას ხვეწენ, ცვლიან და ცდილობენ დაეხმარონ. რა თქმა უნდა, ბიუჯეტი გაიზარდა, სამჯერ და ოთხჯერ გაიზარდა სოციალურად დაუცველების დახმარება. საერთო რაოდენობა ბიუჯეტში, მაგრამ ცალკეული ადამიანები არიან ისეთები, რომლებიც ღებულობდნენ, ვთქვათ, არჩევნების პროცესში, მერე შემდგომ ვეღარ მიიღეს და რაღაც ინდექსების გაგება არ შეუძლიათ, ასეთებიც არიან, რომ დაკარგეს კიდეც. და მათ ობიექტური ანალიზი უჭირს პრინციპში რა მოხდა და ძალიან მარტივად აანალიზებენ, აი მქონდა და აღარ მაქვს. მაგრამ ასეთები ცოტანი არიან, ეს არ არის ძირითადი მასა. ძირითადი მასა მაინც არის ისეთი, რომ პირდაპირი მნიშვნელობით საკუთარი, ვთქვათ, კეთილდღეობის გაუმჯობესება ძალიან რთულად ესმისთ. 60,000 სამუშაო ადგილი შეიქმნა. 600,000 უნდა შექმნილიყო, რომ გადატეხა მომხდარიყო ქვეყანაში. ხო, ეს ძირეულ გარდატეხას ვერც მოახდენდა, ძალიან დიდი მასა ისევ გაჭირვებულია და ძალიან რთულია აუხსნა ის პრინციპული გარდაქმნები, რაც მოხდა მათ. როგორც უჭირდათ, ძალიან ბევრს ისევ უჭირს, მაგრამ ამაში თქვენ ყველაზე კარგად გესმის, მთავრობის პრობლემაა ეს მთავრობის ბრალია, რომ ეს ესეა. რა თქმა უნდა არა. ეს არის ჩვენი, ვთქვათ, უახლოესი ისტორიის შედეგი. 25 და 30 წელიწადი არ მაქვს მხედველობაში, უფრო ადრეულიც საბჭოთა კავშირიც გავიხსენოთ. როგორი კოოპერაცია იყო, როგორი იყო საწარმოები, დაიშალა ეს ყველაფერი, დაენგრა, გაჩერდა ყველაფერი და ესე შემდგომ, მაგრამ ეხლა კვირიკაშვილი და მისი მთავრობა ამაში დავადანაშაულოთ და ვერ გავაკეთოთ სწორი ანალიზი, ეს დანაშაული იქნება. და ამაში ჩემი აზრით არ მიმართებით ამას, რასაც მე ვაკეთებ და დავდივარ და ვფიქრობ, რომ ეს ჩემი ვალია, რომ როგორმე საზოგადოება დავარწმუნო, რომ მოხდა ძალიან მკვეთრი გარდაქმნები. ესეთი დიდი კონტრასტი 4 წლის განმავლობაში, რაც ეხლა მოხდა, რა იყო, სად ვიყავით ჩვენ 4 წლის წინ და პატრიარქის სიტყვებსაც ამით ვიშველიებ ძალიან ხშირად, რომ უფსკრულის პირას ვიდეგით პირდაპირი მნიშვნელობით და თუ თქვენს ხვეთსაც გადავხედავთ და ხაზს გაუსვამთ, რაც მოხდა იმის შემდგომ 4 წლის განმავლობაში, ვერც ერთი ბიზნესმენი დღეს ვერ იტყვის, რომ თქვენ საკუთრებას ვინმე უთვალთვალებს და ვინმე აპირებს თქვენ ჯიბეში ჩაძრომას. და არა და მოდი ვიყოთ გულწრფელნი, რომ ის ისე გაგრძელებულიყო, ვთქვათ, და 2012 წელი არა ქართული ოცნების გამარჯვებით, არა მათი გამარჯვებით დასრულებულიყო. ხო, დაახლოებით კარგად თქვენც კარგად იცით რა დღეშიც იყავით, თუმცა იმასაც არ გამოვრიცხავ, რომ ზოგიერთ ბიზნესმენს დღესაც აქვს ნოსტალგია და უკან იყურება, განსაკუთრებით კარგი პირობებში ვინც იყვნენ და განსაკუთრებულ სიახლოვეებსაც ვინც გრძნობდნენ იმ გუნდთან. მაგრამ ვის და თქვენ გაგიოლდებათ ყველაზე მეტად, რომ ის მოდელი გადმოვიტანოთ დღევანდელობაში, რომ მაშინ ისევ გაემარჯვა ნაციონალურ მოძრაობას და ის მართვის მოდელი გაგრძელებულიყო, რა იქნებოდა დღეს, სად იქნებოდი დღეს თითოეულ თქვენთაგანი, ყველაზე ახლო მყოფნიც კი. ხო შიდა გუნდში წავიდა და უკვე ომი და ახლომშორებელი იქ ვისაც ძალა დარჩებოდა, ხო შიდა ქონების გადანაწილების პროცესი გაგრძელდებოდა და ვისად აღმოჩნდებოდა ღმერთმა იცის, ხო? და იმ მოდელით მართული ეკონომიკა დღეს რო ხელფასებს ვერ გასცემდა საჯარო მოხელებზეც და პენსიებსაც ვერ დაარიგებდა, ეს თქვენთვის რთული გასაგებია ბიზნესმენებისთვის, რთული საანალიზოა, რომ იმ მეთოდით მართულ ეკონომიკას რანაირი შედეგი შეიძლება ქონებოდა დღეს და ჩვენ რაც გვაქვს ეკონომიკური შედეგები ამის მსგავსი ვერ მოხდებოდა, ეს თქვენთვის რთული საანალიზოა ამის შესატყვისად, იმიტომაც მაქვს კითხვა და გისვამთ პირველად. თქვენ აკეთებთ განმარტებებს მაინც საკუთარ გუნდთან, საკუთარ თანამშრომლებთან მაინც თუ აკეთებთ განმარტებებს, კითხვა მაქვს. და თუ გაქვთ ის განცდა, რომ ეს არის გაცილებით უკეთესი მასზე რაც იყო და თუ ეს განცდა გაქვთ, ეს შეკითხვა ისევ მინდა რომ გავიმეორო. აკეთებთ თქვენ შესატყვის მოძრაობებს, თვითოებმა თქვენ თავში ჩაიხედეთ. აკეთებთ შესატყვის განმარტებებს და კიდევ შეგახსენებთ, საფრანგეთში ბურჟუაზიული რევოლუცია, ვისაც ქონება ქონდა მან მოახდინა. ვაჭრებმა მოახდინეს, ბიზნესმენებმა მოახდინეს, მათ ვერ აიტანეს ეს პროცესი. ამ ხრივ ხართ თქვენ ესეთი აქტიურები, თუ მაინც? ისევ შემყურის როლში ხართ, რომ აი ვიღაცამ რაღაც უნდა გააკეთოს. აი თითოეულმა დაუსვით ეს კითხვა თქვენ თავს. მე მაინც თავისუფლებას ვიცემ და რამდენიმე ხაზს გავავლებ, ვთქვათ, სად ვიყავით, რა იყო და როგორ იყო, ვთქვათ, ის რომ ბიზნესმენები რა დღეში იყავით, ჩემზე კარგად მოგეხსენებათ, კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს, რომ ყველანი ვცდილობდით და ვახერხებდით, ეს სირცხვილი არ იყო, რომ რაღაც ხაზი გვქონებოდა ვიღაცასთან, რომ რამე არ მოგვსვლოდა. დღეს ასეთი ხაზები მოიძებნება მხოლოდ იმისთვის, რომ მთავრობა ვაიძულოთ, რომ თქვენ ლობირება გაგიწიონ სწორი მიმართულებით განვითარებაში და მე ვფიქრობ, რომ ამ მხრივ კვირიკაშვილი და მთელი მთავრობა მოწოდებულია და მე არ მგონია, რომ ვინმეს რამე პრეტენზია გაგაჩნიათ. სწორედ ისეთია დღეს მთავრობა, როგორიც სჭირდება ბიზნესს. და ბიზნესიც არ იფიქროთ, რომ მე აქ მოვედი თქვენ საკრიტიკოდ, ბიზნესიც თავის სიტყვას ამბობს და ნახეთ იმ ფონზე რაც ხდება რეგიონში, რამდენად წარმატებულია საქართველოს ეკონომიკა. გვინდა თუ არ გვინდა, ამას ვერ ავუვლით გვერდს. შიდა შეფასებებით მე თავს არ შეგაწყენთ, შიგნით რაც მოხდა, რა იყო და როგორ იყო. გარე რეიტინგებიც კარგად გაქვს თქვენ გაცნობიერებული და წაკითხული და ჩემზე კარგად იცით. მარტო ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი მეხუთე ადგილზე უპრეცედენტო ადგილი აქვს საქართველოს. კიდევ შეგახსენებთ რამდენიმეს რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თავისუფალი კონკურენტუნარიანი გარემო რომ იყოს, რაც ჩემი მოსვლით და იმ სტანდარტებით, რასაც ვიმეორებ მე განუხრელად დაწესდა და დღესაც ხელშეუხებელია, რომ კონკურენტუნარიანი უნდა იყოს ბიზნესი და არ უნდა ყავდეს ფავორიტები ხელისუფლებას. ყველა ბიზნესმენი უნდა იყოს ფავორიტი ხელისუფლებისთვის თანაბრად და ყველაზე უნდა ქონდეს განცდა იმის, რომ მაქსიმალურად დაეხმაროს. ამ მხრივ მე ვფიქრობ, რომ ეს ძირითადი არის შესრულებული და განიხილავად იცვება საქართველოში. სამართალდამცავი სტრუქტურები გასაგებია, რომ დასახვეწია, მაგრამ ისე მომართულია თქვენ სამსახურში იყოს და ამ მხრივ ერთს შეგახსენებთ მე ქვეყნის თავისუფლების ინდექსი. თავისუფლება ამ შემთხვევაში იგულისხმება ორგანიზებული დანაშაულისაგან თავისუფალი ქვეყნები. საქართველო იყო ყველაზე მაფიოზური ქვეყნების რიცხვში და ეს არ იყო შემთხვევით. ის ელიტარული კორუფცია, კერძო საკუთრებაზე როგორი დამოკიდებულება ქონდათ, რომ რამე საკუთრად მიაშთათ თქვენი საკუთრება ვიღაც ადამიანებს ერთ ჯგუფს და ვისთანაც ვერ მოახერხეს და გადარჩით, ვერ გადარჩებოდით დღემდე ეს 4 წელიწადი ნამდვილად მე არ ვიცი ვინ დარჩებოდა კიდევ თქვენგან. და მათ შიდა გაყოფებზე იქნებოდა ეხლა დიდი ომი და შიდა ომები ექნებოდათ უკვე, ვინ გადარჩებოდით თქვენგან, ეს ხო კარგად ვიცით. მაფიოზური სახელმწიფოების რიგში შევდიოდით. დღეს საქართველო ორგანიზებული დანაშაულების ორგანიზებული დანაშაულებების ინდექსია, რაღაცა მისგავსი, შეიძლება ვერ ვამბობ სრულყოფილად, მაგრამ გასაგებია მე მგონი რასაც გულისხმობ. მსოფლიოში მე-17 ადგილზეა თავისუფალი ქვეყნების რიცხვში, სადაც არ არის ორგანიზებული დანაშაული. მაფიოზური ქვეყანა არა ვართ. მე-9 ადგილზე ვართ ევროპაში. ევროკავშირის რამდენ ქვეყანას უსწრებთ. და ეს არის საფუძველი იმისა, რომ ბიზნესი განვითარდეს და განვითარდეს ბუნებრივად. უამრავი ნიჭიერი ადამიანია საქართველოში და თქვენ წარმოადგენთ ძირითად მასას. და მე ვფიქრობ, რომ ახერხებთ და ამ მხრივ მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რა თქმა უნდა, არ იფიქროთ, რომ მართლა აქ მოვედი რა საკრიტიკო და კითხვები დაგისვათ მხოლოდ. მე არ ვსაუბრობ ინვესტიციებზე, აქაც თქვენია ლომისწვლილი და ამ მხრივაც თქვენ ძალიან კარგად იცით ციფრები. მაგრამ კიდევ ერთს მოვიტანდი, ერთ შეფასებას შეგახსენებდით, საერთაშორისო ისევ მსოფლიო ბანკისგან დაფინანსებული მაკროეკონომიკური გარემო საქართველოში. 137 ადგილზე ვიყავით 2012 წელს. დღეს უსწრებთ ევროპის ისეთ ქვეყნებს, მეც კი მერიდება, ამერიკასაც კი უსწრებთ, ამერიკის შეერთებულ შტატებს უსწრებთ საქართველო მაკროეკონომიკური გარემოთ. დღეს უსწრებთ საფრანგეთს, ბელგიას, ირლანდიას და ვიყავით 137 ადგილზე ხალხო. ხო ეს ხო ჩემი მოგონილი არ არის, ჩემი ნათქვამი არაა და თქვენ კარგად ეს ყველაფერი მოგეხსენებათ. მე მაინც ვუბრუნდები ძირითად კითხვას. თქვენ დაუსვით თითოეულმა თქვენ თავს. ორი კვირა დარჩა არჩევნებამდე. ახერხებთ თქვენ დააფასებთ თქვენ ისევ სიტუაციას, როგორც მე ეს წარმომიდგენია და შესაბამისად აკეთებთ ამის მსგავს, ვთქვათ, როგორ გითხრათ, ქმედებებს, რომ საკუთარ თანამშრომლებს, საკუთარ მეზობლებს, ახლობლებს მაინც აუხსნათ და მოუწოდოთ. თუ ნახავთ დღეს რა ხდება პოლიტიკაში, დაჟინებით ეძებენ და ეძებენ მესამე ძალას. და ძირითადად შუაშისტები, რასაც ქვია და ჩემი აზრით ყველაზე მავნებლები არიან ძალიან ხშირად. ყველაზე არ მინდა რომ ვთქვა, ძალიან ხშირად. ესეთ პარალელებს ავლებენ. არ ვარგოდა სააკაშვილის მთავრობა, არ ვარგა არც კვირიკაშვილის მთავრობა. არც ის ვარგოდა, არც ეს ვარგოდა. ვიღაც მესამე უნდა ვნახოთ. აი ესეთ მარტივ პარალელებს ავლებენ. აი ისეთი ვთქვათ უპასუხისმგებლო პოლიტიკოსები იმასაც ამბობენ. აი სააკაშვილი იყო ივანიშვილიც. ისიც არ წავიდა, ესეც არ წავიდა და რაღაც ასეთ აბსურდულ განცხადებებს აკეთებენ. და ძალიან დიდ მასას საზოგადოების უჭირს ანალიზი, უჭირს ბევრი მიზეზით. ბევრი მიზეზით და ობიექტური მიზეზით ვთქვათ, გახლავთ ის, რომ ჩვენ დიდი ხანია ჩვენი ქვეყანა არ გვიმართავს. შესაბამისად საზოგადოებას არ აქვს პოლიტიკური განათლება და ისევე პოლიტიკოსებსაც აკლიათ ეს და გვაკლია ყველას. 25-30 წელიწადი არაფერი არ არის, არ არის დიდი პრაქტიკა იმისათვის, რომ ქვეყნის მართვა ვისწავლოთ და სწორი სტრატეგია გამოვიმუშაოთ. საზოგადოების დიდ ნაწილს უჭირს ისევე, როგორც უჭირდა, თუმცა აშკარა პერსპექტივა გაჩნდა და ამას ხედავთ ყველაზე კარგად თქვენ. და თქვენ უნდა, ჩემი აზრით, მაქსიმალური გააკეთოთ იმისათვის, თუ მართლაც მოგწონთ ეს სიტუაცია, რომ ეს შევინარჩუნოთ და ამ მიმართულებით განვითარდეთ. აი ეს კითხვა, კიდევ ვუბრუნდები კითხვას, რამდენად თქვენ თავს დაუსვამთ, თქვენ აკეთებთ უფრო მეტს, რამე თუ თქვენ მეტი მოგეთხოვებათ. თქვენ მეტი იცით, უკეთ ხედავთ, სწორ ანალიზს აკეთებთ, ქონებრივადაც მეტად ხართ დაკმაყოფილებულნი და მეტი ზრუნვას გმართევს ამის შესანარჩუნებლად, თუ ჩვენ მასებისგან პრაქტიკულად არ განვსხვავდებით და ჩვენ ისევე ისტორიული მახსოვრობის იმედზე ვართ. ისტორიულ მახსოვრობას მე ძალიან ხშირად ვიყენებ, რომ ჩვენ ვართ ბებერი, ძველი ნაცია ვართ და ჩვენს სისხლში და გენეტიკაშია უკვე გამჯდარი ის ისტორიული მახსოვრობა, რაც ჩვენ ჩვენი ყოფით გამოვიმუშავეთ, რომ ასეთ რთულ რეგიონში, ევროპისა და აზიის გზაღასაყარზე ამ პატარა სახელმწიფომ მოახერხა და ეს საუკეთესო ადგილი შეინარჩუნა და დაგვიტოვეს ჩვენმა წინაპრებმა და ჩვენც ვაკეთებთ იმას, რომ ჩვენ შვილებს ეს გადაულოცოთ უფრო გაძლიერებული და გამყარებული. აი დაახლოებით ასეთი მომართვით ვაპირებდი მე თქვენთან დღეს გამოსვლას. მე იმედი მაქვს, რომ თქვენს გამოსვლებში, ვთქვათ, თუ არ მოგეწონათ ჩემი პათოსი დღეს, გამაკრიტიკებთ კიდეც, ვთქვათ, თუ ამ კითხვას არა გონივრულად სვავ, თუ გონივრულად სვავ, თქვენ პასუხებიც გექნებათ და საფუძველიც გექნებათ იმისა, რომ გაამყაროთ ჩემი დამოკიდებულება, რომ მართლაც ძალიან დიდი გარდაქმნა მოხდა საქართველოში, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ის რაც მოხდა 4 წლის განმავლობაში, სად იყო ქვეყანა და სად ვარ დღეს, რომ დიქტატურა, გაუფორმებელი დიქტატურის შემხედვარენი ვიყავით ჩვენ და დღეს დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების მხრივ და მისი დონის მხრივ კონკურენციაში ვართ ევროკავშირის ქვეყნებთან და ძალიან ხშირად, ძალიან ბევრ მაჩვენებელში, ბევრ ძალიან მაგარ ქვეყანასაც ჯობნი ვართ ამ მხრივ. ესე იგი, დემოკრატიული ღირებულებები, რაც ადამიანის უფლებებზეა დაფუძნებული საქართველოში, მკვეთრად შეიცვალა, მაგრამ მკვეთრად ვერ შეიცვალა ეკონომიკა. 4 წლის განმავლობაში თქვენ ყველაზე კარგად მოგეხსენებათ ეს, მკვეთრად ვერ შეიცვლებოდა. მკვეთრად შეიცვალა დამოკიდებულება. მკვეთრად შეიცვალა მიმართულება. მკვეთრად გაჩნდა იმედი, რასაც თქვენ ყველაზე კარგად ხედავთ, რომ ქვეყანა თუ ესე გააგრძელებს, გაჩნდა ძალიან დიდი შანსი, რომ ილია სიტყვები მომავალზე, სულ მომავალზე არ ვისაუბროთ. ჩვენ შეგვიძლია აწმყოთი ვიამაყოთ უახლოეს 10-15 წელიწადში თუ მოვახერხებთ და ესე თანმიმდევრულად განვითარდებით. და ყველაზე კარგად ისე ვიმეორებ, ამის დანახვა შეგიძლიათ თქვენ. და აი რიტორიკული კითხვა ისევ გავიმეორე, რომ რამდენად თქვენს ხედვებს ახერხებთ და საზოგადოებას აცნობთ და რამდენად ვაცნობიერებთ, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა თანმიმდევრულები დავრჩეთ. ჩვენ აღარ მოვძებნოთ რაღაც გაუგებარი ძალა. რა თქმა უნდა ხელისუფლებას მოვთხოვოთ, რა თქმა უნდა ხელისუფლება უნდა ვაკრიტიკოთ, რა თქმა უნდა სულ დასაფრებული ვიყოთ, რომ არაფერი შეეშალოს, ეს არ იფიქროს ვინმე ისეთი პოზიცია მაქვს, რომ აი ეს არის და აბა ახლა მოვეფეროთ ამას და ხელი არ შევუშალოთ. არა, კრიტიკულნი ვიყოთ, მაგრამ შეფასებებში ვიყოთ ობიექტურები და საზოგადოებას დავეხმაროთ, რომ სწორი ორიენტაცია გააკეთოს. დიდი მადლობა..